كنقرب تقولي أرث خراسان زد غص خدمة إتبر واليجي قبيد رسم تاور تمبز دام أول نبسا قامم شد بيسم. قدرب سرامل ساست كن أخلا نخال شو أم تلسي ساست كتار وشون بت مسألة شد لبيد دعوار داو بارت مغرم قابط خلب ترا مساري زمزي مسي قدرب دا زمزي مسي استوريا. خطي دغش شو لس تخدري ساق أناليزاتيو ميلشيا نابا ونيج ميدان لي ديدا. أزدا تطمئن لس كلمة ساق شيم شو بيار داخلا قامد زيا بامدا داد جنو ساق وتاري شو لي من صد خالي قات إلى توارا. نبيس مير شم تواش دانا شو لس خزيا سيس خلي سمر لس ساق مجي أقدر لي أستي مخلد. تديس مير أخل شو بليس غانز راق قلبا شو بيارو بيس أن شو بيارو بيس შემდეგ უმალვე. Შეძლებს თუ არა ექსპერტიზა დაადგინოს ცოცხალი იყო თუ არა ახალშობილი, როდესაც ის საკანალიზაციო მილში ჩააგდეს. ავთო გვასალი არკვევდა ფოთში მომხდარი სასტიკი ისტორიის დეტალებს. ناتيا سورد اكسبرتيزا موندا غاسسه سام كيتخواس پاسوخي گاموزيبا اوكه داچقبوليا داكاوبوليا اخالگازردا كالي روملمات ساواراودوت 5 دغيس цин يمشوبيارا ساكوتار بيناشي چويلي كي ساكاناليزاتسيو ميلشي چاگدو ساكماود مزيمه دا شوكيس مونگرولي اريس اس كادربي روملمات دغيس كوريرما مويپووا كادربشي چانس سورد اس اپيزودي رادروسات سانتيكنيكوسما ساكاناليزاتسيو سيستماشي موتاوسبولي ცხედარი იპოვა ეს უმძიმესი კადრები საცხოვრებელი კორპუსის სარდაფშია გადაღებული. შვილის ცხედარი სანტექნიკოსმა იპოვა. ფოთში ერთ-ერთ დასახლებაში ხელოსანი მას შემდეგ გამოიძახეს, რაც საკანალიზაციო სისტემას პრობლემა შეექმნა. მილი მე მეგონა ცენტრალური გაჭედილი. აქ უფრო მოკიდე ხელი უკვე ეს გაჭედილი იყო. გაჭედილი იქნებოდა მეგონა, არ იყო. ამის ჩამომავალი მოდიოდა გვერდიდან და ჩავხსენი ტრუბა და აი ბავშვის შიშველი ბავშვი შედარ. მილის შესაკეთებლად ხელოსანი სწორედ იმ ქალმა გამოიძახა, რომელსაც საკუთარი ჩვილის მკვლელობაში ადანაშაულებენ. კურიერთან საუბარში სანტექნიკოსი ყვება, რომ ცხედრის პოვნის დროს ახალშობილის დედა სარდაფში იმყოფებოდა. 34 წლის დიანა კაზნაფეროვა ფოთში მეუღლესთან და 5 წლის შვილთან ერთად ცხოვრობდა. მას შემდეგ, რაც მილში გაჭედილ ცხედარს მიაგნეს, ადგილზე პოლიცია ახალგაზრდა ქალის მეუღლემ გამოიძახა. ეს გოგო გვერდით მედგარა, რაფერი არ უთქვი ამას. და არაფერი არ ყობილა ამ გოგოს, არაფერი აქ გვერდში მედგა როხსნიდი ამ ტრუბას. და ცხედარი რომ ნახე, ვინ ჩააგდო მედგი, ვთქვიდე ეს ჩვენ. მეუღლეს დავარეკიე, მის მეუღლეზე მოვიდა მისი მეუღლე და მე ვუთხარი, ა ფაქტი აგერაზმაო, მე ხავს ვერ კიდე ვერაფერს, თვითონ დაუძახა მეუღლემ პოლიციას. გავრცელებული ინფორმაციით, ახალგაზრდა ქალმა ბინაში იმშობიარა და ახალშობილი უნიტასში ჩააგდო. მეზობლები კურიერს უყვებიან, რომ მილი ორი დღის განმავლობაში იყო გაჭედილი. საკანალიზაციო სისტემაში ცხედრის პოვნა ადგილობრივებისთვისაც შოკის მომგვრელი აღმოჩნდა. გუშინა იპოვეს ბავშვი, ხო? სად იყო გაჭედილი? არ ვიცი, აქ ხვევით ხარ. პოლიციამ გამოკითხათ მეზობლები? ე როგორ არ იყო? ესენი кай ხანი არ ცხოვრობენ და არ იყვნენ ცუდი ხალხი და რა მოხდა არ ვიცი. დაურსულად რომ იყო არ შეგარჩინოვიათ? არა. გამოიძიეს და დაეჭდნენ და წაიყვანეს, მაგი წაიყვანეს, მეტი არავინ არ წაუყვანიათ და არ ვიცი. მოყანილი იყო, გადაურღეს ექსპერტიზა, ყველაფერი გააკეთეს აქ, მაგრამ მე არ შევსულა, ვერაფერს ვერ გეტყვი. პოლიციამ დიანა კაზნაფეროვა გვიან ღამითვე გადაიყვანა განყოფილებაში. რამდენიმე საათიანი გამოკითხვის შემდეგ კი ის დააკავეს. კურიერი შეეცადა მომხდარის შესახებ კითხვები დაკავებული ქალის ოჯახისთვისაც დაესვა. მათ მედიასთან საუბარი არისურეს და ცდილობდნენ გადაღებისთვის ხელი შეეშალათ. დაკავებული ქალი ბადრაგის მეთვალყურეობის ქვეშ ფოთის კლინიკაში ჯანმრთელობის შესამოწმებლადაც გადაიყვანეს. კურიერს ჰოსპიტალში დაუდასტურეს, რომ მას სამედიცინო გამოკვლევა ჩაუტარდა. როგორც ირკვევა, კაზნაფეროვამ ბავშვი 5 დღის წინ გააჩინა. ბადრაგმა მოიყვანა ნამშობიერები 5 დღის ქალბატონი ახალგაზრდა. ჩემს მიერ ეხოსკოპიურად გამოკვლეული იქნა, ჩაუტარდა სათანადო გამოკვლევები. და ქალი დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში ისევ ბადრაგმა წაიყვანა ბავშვის შესახებ. ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენთან უკვე ნამშობიერები მოიყვანა ბადრაგმა. არანაირი შეკითხვა ჩვენ არ დაგვისვია, ჩვენთვის თავი იყო ქალის მდგომარეობა. საგამოძიებო მოქმედებები ფოთის ერთ-ერთ დასახლებაში მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. პოლიციამ დაკავებული ახალგაზრდა ქალის მეზობლებიც გამოკითხა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დედას ჩვილის მკვლელობისთვის 3-დან 5 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრება.